სქურის ფერისცვალების სახელობის ეკლესიის რეაბილიტაცია დასრულდა. განახლებული ტაძარი კულტურის მინისტრმა დაათვალიერა და ზუგდიდ-ცაიშის ეპისკოპოსმა აკურთხა. მეათე საუკუნის ძეგლის რეაბილიტაცია 2014 წელს სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში დაიწყო და ორ ეტაპად განხორციელდა. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი, რომელსაც ყოველთვის განსაკუთრებული ადგილი ეჭირა არა მხოლოდ საეკლესიო ისტორიაში, არამედ ჩვენი ქვეყნის განსაკუთრებული მოვლენების დროს. სამწუხაროდ, დროთა ვითარების გამო ეს ტაძარი დაიშალა. დღეს ჩვენ მომსწრენი ვართ ამ დიდი სასიხარულო დღისა, როდესაც მოხდა აი ამ ტაძრის აღდგენა. საქართველოს კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროსთვის კულტურული მემკვიდრეობა ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული მიმართულება გახლავთ. მე ვფიქრობ, რომ სწორედ მემკვიდრეობა არის ის ქვაკუთხედი, რომელიც განსაზღვრავს ჩვენს ეროვნულ, ისტორიულ, კულტურულ იდენტობას.